ეს არის ფონიჭალა. ქვემო ფონიჭალა, აი ბევრი შუქნიშანი რო არის. 40-ით რომ დაიაროს სულ და რვა უნდა გადააჭარო, ეგ არის. Da, ai am მოსახვევში მახსოვს რომ უკვე ეს არის ვიდეო თვალეთ გადაღებული მანქანიდან. Ai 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 აქ არის. Ვაჟ ბატონი ცოგო, ამანაც დაამხრუჭა. Აქ უკვე დავინახე რომ აი ეს სამარშრუტო ტაქსიც გაცდა. Აი აქ უკვე წინ გაუჩერე რომ მეთქი არ გადავიდეს მეთქი. Მაგრამ მაინც გადმოდის. Ახლა გამომჩდება სადაც გამოყოფს თავს. Ai, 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 da. Aki de etima kanada, ai, ai, autobusi, nu mă dio, da, eu că gama va țale ma kida. Ai, ca tu, cu ea, eu cu anehelși. Ești autobusi, zgol, giga, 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 mi kneu da, helu, sa sa gete, ma nu mere, za gilu, da, vana, hemi, uta. Helși, mă rog, da, da, vata, ale, ma kida, giga, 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 აქ საკუთარი სახლები ამ ჭიშკარში შევძახე მეთქი, ვისია და კაცი გამოვიდა მე როგორც მახსოვს და აქ არ არისო. მე კატები მყავსო, ესე წამოვიდი. აგე. Nu mă credeți că rămâne cu leba metrică, tu mi-e cam ce s-a metrică, ce de trăme, cu asmetrică. Imi meditro patros, ui povestit. Ego brevo, aia, rustavis, când mi-i dio didac, ponici alași. Ravici, gada varcine, machina ga manca n-am dat, gada visi, iar uci și cine boli dar boda. Verde, mezoble, sui gacebi, erdo da sahleba roar, ic, wikit heda ce ni arari oda. Ravici, gazi arit, ra, meme cu leba. Ai ესეთი ყესაბამი აქ. ჯგუფებშიც გააზიარეთ და ბიჭი არის. Და შეშინებულია საჭველი ვაჭამი და მანქანაში ჩავსვი და გადავარჩინე რა, თორე შუა გზაზე იდგა ესელა. Აი სახელი არ ვიცი, ჩემთან არის არინერიულოს პატრონმა. Აი ესეთი საყელო აქ. სახლიდან გამოიპარა დიდი ალბათობით. Მოკლედ მე ვარ არინერიულო და ჯგუფებში გააზიარეთ და შემეხმიანეთ. აბადროებით. ხო, შელამაჟო, შენა. Ну გეშინია, რა შეშინებული ხარ, ბიჭო. შენ არ ინერვიულო, მამი? შენ გიპოვი მე დედიკოს და მამიკოს. და დაიკოს და ძამიკოს, გიდინოღი როგორი მოჭყინილი ხარ, მამი. Არა უშავს, ეხლა მიგიყვან გაგასუფ თავი. Კიდე გაჭუპალავებ. Ну გეშინია, გიპოვი. Ამა პეჩენია კიდე. Ჰა, ჰა ბიჭო, ამა პეჩენია კიდე მამა. ჭამე მამა, ჭამე. როგორი შეშინებული ხარ თო? და მშიერი, ნახე როგორ უფაყონებს. Ну გეშინია. შენ პატრონს ვიპოვით და ჩაგაბარებთ. Ну გეშინია. Აი ეს საყელო აქ. Ну გეშინია, ბაჭო. თავარია რომ გადაგარჩინე შუა გზაზე იყავი. გადავკეტე მანქანით გზა და კიდე кай, თორე გადაულიდან ბადაჯუნა. არაფერი არ ჭის. კარგათალი. ფონიჭალაში ვარ, ფონიჭალაში, ქვემო ფონიჭალაში. აი შუქნიშნები როა ბევრი, აი მან დიყო შუა გზაზე. გეშინია. ეხა ჯგუფებში დავდებ ჩვენ ვიდეოს და ფოტოებს და მე შეგვეხმიანებიან და ჩაგაბარე პატრონს თუ გამაიმუნო. ასე რომ ყურადღებით იყავით მეგობრებო. სახლიდან იციან ხოლმე გაპარვები. თავი არის რომ კარგად არის, არაფერი არ ჭირს. დაზიანება არაფერი არ აქვს. ვაჭამე ცოტა ეხა და ცოტა ხასიათზე მოვიდა. Ну მეგობრებო, მოკლედ დიდი ამბავი ატყდა. Cocker Spaniel zuda ძალიან დიდი მადლობა ყველას რომ გაიზიარეთ პოსტი და ვეძებთ ჩვენი ბიჭი კაცუნა დავარქვი ბიჭი კაცუნასთვის პატრონს იმედია გამოჩდება
კომენტარებში ვკითხულობ, რომ აი მე მომეცი, თუ პატრონი არ გამოჩდა, მე წავიყვან. Da, ну, месмис, ბავშვებისთვის მინდა და ასე. თუ ბავშვებისთვის გინდა, ჩემო მეგობრებო და ასე ძალიან გთხოვენ თქვენი შვილები, რომ ძაღლი ყავდეთ, ძალიან მარტივია. ძაღლის აყვანა, ჩუქება, არა, აუცილებელი ძაღლი მაინც და მაინც ჯიშიანი იყოს. ყველა ძაღლს სიყვარული შეუძლია, არის ჯიშიანი თუ უჯიშო. თუ გინდა თქვენი შვილებისთვის მაგალითად და არ აგაქვთ საშუალება, რომ ჯიშიანი ძაღლი უყიდოთ, შეგიძლიათ აი პატრონო თავში ძაღლებთან მიხვიდეთ სადაც არიან თავშესაფარში და იქიდან წაიყვანოთ ძაღლები. ეს არის კარგი, მაგრამ მაჩუქე რო წერ, არ შეიძლება ჯერ როგორ გაჩუქო, ჩემი არ არის. რას ვიყე გაჩუქო? არ მოსულა ესე, რა მეგობრებო რა. იმიტომ რომ შენ როცა და ძაღლი ვისაც არ დაკარგვიად, ის ვერ გაიგებთ ამ ტკივილს. მე ჯამე კარგა ბიორჯე და ვიცი ეს რა არის. ხო და ამიტომ მესმის ზოგს არ აქვს საშუალება რომ ჯიშიანი ძაღლი უყიდოს თავის შვილებს და ამიტომ გეუბნება რომ თუ არ გამოჩნდა წავიყვან, კარგია, მადლობა რომ გამოთქვი სურვილი, მაგრამ თუ შვილებისთვის გინდა და აყვანა გინდა ძაღლის, ძალიან ბევრი პატრონო ძაღლია, ლეკვები. აი გაიარე ქუჩაში ხედა ლეკვები სავსე არის. და შეგიძლიათ იქიდან წავიყვანოთ და გაახაროთ თქვენი შვილები. ბავში დამიჯერე არ დაუწყებს იმას ახლა ესპანიელია თუ ლაბრადორია თუ რა არის. ყველა ბავშვს გაუხარდება. ასე რომ ჩვენ გვიკვირს ხოლმე ქართველებს, რომ აი რანაირი ძაღლი ყავს ახლა რა ამას. აი ამერიკაში ვიყავი ამ ჩემ მეგობრებთან და იქ იყვნენ რა ეს საერთო ასე თქვა საერთო მეგობრები და ამერიკელი მოდის ასე ირნებს ჩოვლებრი მეტისი დვარნიაშკა ძაღლი არის. აი ამის აყვანას რა მეწესიერი აეყვანა არჯობდა. ეგ არის ცხოველისადმი სიყვარული, ეგ არის ცხოველისადმი პატივისცემა, შენ თავისადმი პატივისცემა, სიყვარული ეგ არის. რატო ვერ გავი რა ხან შეუხედავია, მაგიტომ რამდენი ადამიანი ეს შეუხედავი და არ უნდა მიხედო, არ უნდა უპატრონო თუ რა არის. აი ეს აიმას ვერ ხვდები ხოლმე რა და დაამწყინს ხოლმე ეგეთ რაღაცეები. როცა მაგალითად აი არჩევენ რა, აი ო ამას ეს თუ არ გამოჩნდა მე ამას შევიკედლებ, იცი, იმიტომ რომ ჯიშიანია გაიგე და იმიტომ ძვირი ღირს ეს ძაღლი. აი ეს მიდგობა სანამ გვექნება აფერ ჩვენ არ გვეშველება. აგე მოვედით ახლა ვეტერინართან, ჩემს კოლეგასთან. ხო და პატრონი უნდა მოვნახოთ ამისი. თვალებში გავუკეთოთ ახლა ტეტრაციკლინი. გიჩორდება ჭკვიანი ბიჭი. წილები ყავს, წილებს მოვაშორებ. უნდა ვიპოვოთ. ხო, რა თითმე გავუკეთეთ ეს, რომ იმიტომ ტერია ჩასული და ანთება წასული თვალებში. ულებში რა კეთდი, ეს ბამბას რო ჩაუდე. სეთში დაასული, რო წყალი არ ჩაუდეს, ხო, ანთება წაუდეს, იმიტომ ამათი პრობლემა, ყურები პრობლემა, კი ბატონო. დაო ბანთ ახლა და კიჭოები როგორ აგვა გავანახოთ? კიჭოები შენიერი, მოცულია. ხო, აბა გავუხენიათ და კი, აქეთაც შენიერი. მოიწ. ნუ გეშენ. შენ გაიგულები, შენიერი პრიკუსი. პრიკუსი კაია, კი. ჯე კიდე არა ბოლონდი ჩამოყალიბებული, ბეჭიც არა ჩამოყალიბებული, მაგრამ არა ჩამოყალიბებული. იმედია ვიპოვით პატრონს. იმედია გამოჩდება, აი. საწყალი და ნერვიულობს ალბათ. აი რა როგორ ნერვი, ესეც როგორ ნერვიულობს შეხედა. რამდენად ეთხოვა. სახშიც კი არ იმას უკლია. სახშიც ეთხოვი და ამას დაუკეთეთ მოიც ყოველ შემთხვევაში, როგორ გარეთ უში დადიოდა ვენის. კი ბატონო. აი, კი არ მაშონჩი. ხედავ, ბიტო. ლაო. შეჭკიანო შენა. გამო გასულთან არაუშავს. შენ გიპოვით დედიკოს და მამიკოს და ჩაგახუტებთ. რა დროც არ უნდა გავიდეს. სულ რომ ერთი წელი გავიდეს, ორი წელი, სამი წელი მაინც ვიპოვით. კი, მაგრამ მე გპირდები რომ ვიპოვით. ხო, მაგრამ სამი წლის მე ვიღატაი. ხო. არა, ნუ ისე ვამბობ რა. სამ წელზე თუ არ ვიპოვე და ვიპოვით. ჩვენ იქნები ჩვენთან. მოითხოვეს. რა თქმა უნდა, ჩვენთან იქნები შე. სანამ არ გამოგიცხება პატრონი. კი, სერჟი არაფერ ვერ გაიგებს საერთოდ მაგაში.
არის შენ თითი არ ჩააყოლო შენ არ შეგიჯოს მე არა იმას ვეულები მე შე ბევრჯერ უკვე ძალიან გარჩა აო თითი გასულა ხოლმე ძალები კვენენ მიჩოული რა ხოლმე იძლო იძლო აა მწარე ის მეტაბოლიზაა აა ეგ ვიტამინია 12 12 მწარეა რა გავე ეს ეჩ დე ხშ მწარე ძალიან დიო პოტა სო სო აჰა სო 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 ოქრო კაცი ხარ დიდი მადლობა დათელობას გისურვებ იმედია გამოჩნდება რა იმედია გამოჩნდება აი მადლობა კოლეგა ლამის გვაკ. მე კიდე ვიტყვი. არა, დროპი ტიკტის აუტო. ვაჟი ბატონი ბანაობს. ვეტერინართან იყო უკვე. ეხა ბანაობს. სიკა კოჯი და ბანამაკ. Пичикацуна банаокс. Вика. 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 აი ბაჟი ბატონი ბიჭუნა ამოასუნსულა მაკაში ხედ მე რამდენი ჩუჟი დიჭა ცოტა დაუყარე კიდე რა ცოტა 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 აუ ცოტა თუ არა კერმენანე ცოტა ცოტა დაუყარე მოდი ჩემუში მანა ხო ერთი მუში დაუყარე მოდი კაი კაი მოდი აა მოდი აი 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 ჩემუში ჩემი ჭამიში მაიმუნი ჩენა პირალი მოდი ო ეჭვიანი ეჭვიანი ვინარი ჩემ სახში მეურეო ნა ჭამ ჭამ შეიძლება შეიძლება და დიდი კონდა მოვიდეს ხა და წაიყვანოს წაიყვანოს დიდი კონდა მოვიდეს შეგვეჩვია ხო მოვიდა ხასიათი მოვიდა ხასიათი ხო მოვიდა ხასიათი მოვიდა мамаში პუშკურა мамаში პუშკურა ლაო ლაო ხო ლაო ლაო мамаში კაჩუნა მოვა ხა შენ დედიკო დამირეკა ნახევარ საათში მოვალო ხო мамаში ბიჭი პატალა ხო ნუ გესინია ნუ გესინია ინტერვიუში ქონდა მარა გაუარა გადასხმები გაუკეთე ეს ხვეტექინთან ყავდა კიდე ვიტამინები გაუკეთეს და დღეს აჭმელიც კარგად ჭამა თან დედიკო მოვაიხა და გაუხარდება ხო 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 ბაშკუნი ეს ერთად კარგად ერთობა დაიქფი როგორ მიხვდა შეგაჭ აი რა შენი სათამაში გადაუგდება. მეძივერერება, მე მწიფნიანი. ხო, ხო, რა ხაც თამაშ ხასიათზე მოვიდა. მოვიდა თამაშ ხასიათზე. შეგოყარა თავი. აი მე. დაუბანეთ. ჩემთან ერთად ძია. გავასუფთავეთ. უკვე საჭმელიც ჭამა, ცოტა. აა, ცოტა ხმები. აბა დასი. დასი. ვიმა, მოდი ჩემთან. მოდი. ეე გაუხარდა შეხედე შეხედე რა გიო გაუხარდა გაუხარდა ბიჭს ნახ შეხედე შეხედე როგორ გაუხარდა მართლა მოწენილი ხო ფილას ორი შეხედე როგორ გაუხარდა ნახე მოგიყვანთ ხო აბა
Ara, ხელი წავი ყვანა. ხელი წავი ყვანა. Saba. Kaka tsendebode. Gumsidobebi. Sapsime. Chamomagdo chemi lobi. O, ed egre itses pomeri. Ian majenda. Chemi shvili egoisto. Kocharmas kaisa kisikete ga. I, qvelam ertad gavakete da vipovet bima. Su, ai toma me chuchqiania. Ara, isa dabana. Kushin daubanit. Kho, ar sheilebodao, dabana da unda da mi khvale da shvigo tskhile. Ilebi qav zambevi, katebi ro qav saxshi magizbrali albat, kho. Katebi, zoparki kho. Kho, katebi geqopa da. Kargat, kargat. Kargat, kargat. Tsakhvedi, bindo tsakhvedi. Aba he. Bima. Modi, bijo, modi. Modi, modi, modi. Shela mazis. Sho aiqvani, aiqvani da nerviulobs ekha, kho. Kargat, aba kargat iqavi da. Moutkhildi, moutkhildi. Madloba, aba didi. Ara, bis kargat iqavi. Kisa vikharde ro gipa. Kargcho. Kargat zandebodi, kargat iqavi. Madloba, madloba. Kai khare, kargat, aba he, kargat. Ai, ese chemo megobrebo chveni bima. ჩავაბარეთ თავის პატრონს და დღეს ყველა ბედნიერი უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ყველა დამსახურება ეს ჩემი, თქვენი, ჩემი დის, ჩემი სიძის, ყველას, ჩემი დიშურებს, ყველას, რომ მივხედეთ, მოუარეთ და ყველა იმ ადამიანის, ვინც მაგალითად გააზიარეთ და გულთან მიიტანეთ ეს ამბავი. ასე რომ ყველაფერი კარგად ამთავრდა რა. ასეა, როცა იპოვით ხვის ზაღს, აუცილებლად შეიფარეთ. აბა, კარგად დროებით.